იგი უგულავა საქმის შეფასებებში უმძიმესია სამოქალაქო სექტორიც. არასამთავრობო ორგანიზაციები ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ, სადაც წერია, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ ოპონენტების წინააღმდეგ დაწყებული პოლიტიკური დევნის გაგრძელება. სამოქალაქო სექტორში აღნიშნავენ, რომ ხელისუფლებამ ამნაბიჯით უარი თქვა ოპოზიციასთან მოლაპარაკებებზე და მიმართავენ ეს ორგანიზაციები პირადად ბიძინა ივანიშვილს. შეწყვიტოს ოპონენტების და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების დევნა პოლიტიზირებული სასამართლოს მეშვეობით. ნინო გაზდელიანი გაეცნო ერთობლივ განცხადებას და პრეტენზიებს. ნინო, რა დარღვევებზე საუბრობს სამოქალაქო სექტორი გიგი უგულავას საქმის შეფასებისას? დავიწყებ შეფასებით. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ დიახ, ეს არის პოლიტიკური დევნის გაგრძელება და გიგი უგულავას დაკავება ფაქტობრივად არის მითითება ოპოზიციის სხვა ლიდერებისთვის, რომ მათ წინააღმდეგაც შესაძლოა გამოყენებული იყოს სამართლებრივი დევნა იმისათვის, რომ ისინი ჩამოაშორონ პოლიტიკურ პროცესებს და თავის დროზე სწორედ გიგი უგულავას წინააღმდეგ დაწყებული გამოძიება თბილისის განვითარების ფონდთან დაკავშირებით იყო პოლიტიკურად მოტივირებული და მიზანიც ემსახურებოდა მისი პოლიტიკური პროცესებისგან ჩამოშორებას. არასამთავრობოები ასევე ამახვილებენ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე ყურადღებას. მათი თქმით, მნიშვნელოვანია, ვინ გამოიტანა განაჩენი. ისინი განსაკუთრებით ხას უსვამენ ორ მოსამართლეს და ნაკავშირ ორი მოსამართლის ფაქტორს ყურადღებას და ამბობენ, რომ სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წარმართული გაუჭურვალე პროცესის შედეგად და შემდგომ უკვე ასეთი პროცესის შემდეგ პარლამენტში დამტკიცებული ორი მოსამართლე მონაწილეობდა განაჩენის გამოტანაში და ეს ყველა ფაქტორი სწორედ ქმნის შთაბეჭდილებას, რომ ეს განაჩენი არ არის ობიექტური და ქმნის ასევე შთაბეჭდილებას, რომ ხელისუფლებას არ სურს ოპოზიციასთან დიალოგი. სასამართლოს გადაწყვეტილებაში ერთ-ერთ მოსამართლეთ იყო ჩართული ბიძინა ივანიშვილის ყოფილი პირადი ადვოკატი, ყოფილი გენერალური პროკურორი, რომელიც ცხადია ამ საქმეში არ უნდა ყოფილიყო ჩართული და ცხადია, რომ ის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არსებობს. ზოგადად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს და სხვა გამოძიებები, რომელიც მიმდინარეობს პოლიტიკურ ოპონენტების წინააღმდეგ, გამოიყენება იმისთვის, რომ გავლენა მოახდინო პოლიტიკურ ოპონენტებზე. ცხადია, ეს არის ცალსახად გზავნილი სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან მიმართებაში, რომ ისინი აქტიურები არ იყვნენ, იმიტომ რომ მათ შეიძლება იგივე ბედი გაიზიარონ. ამ გადაწყვეტილებით საქართველოს მთავრობამ თქვა, რომ მათ არ აინტერესებს ჩვენ დასავლელი პარტნიორების მოსაზრებები და ეს არის ძალიან ცუდი. რომ დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები. სწორედ გიგი უგლავას დაჭერამ, რომელიც თავის თავად ძალიან ბევრ უცნაურ ფაქტს მოიცავს, პირველ რიგში კი იმას, რომ ორი ინსტანციის სასამართლომ გაამართა და შემდეგ დაუმძიმა ბრალი უზენაესმა და შემთხვევით უზენაეს სასამართლოში ამ დროს აღმოჩნდა ის პიროვნება, რომელიც პროკურატურიდან ასაჩივრებდა შედარებით მსუბუქ სასჯელს, უკვე გვაფიქრებინებს, რომ ეს არის მიზანმიმართული დევნა პოლიტიკური პარტიების ლიდერების, რომელთა დიდ ნაწილს ყოველდღიურად უწევს უკვე სასამართლოში სიარული თავის გამართლება იმაზე, რას არჩაუდენიათ, ასევე პოლიტიკური დევნა მედია მეპატრონეების, რომელთაც ასევე უწევთ უცნაურ ბრალდებებზე თავის მართლება. სამწუხაროდ დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ მართველმა პარტიამ დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები ოპონენტების წინააღმდეგ. რაც ეხება გიგი უგულავას დაკავებას, ეს ნაწილიც რა თქმა უნდა არის ალბათ ერთგვარი ნიშანი სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებისთვის და ზოგადად პოლიტიკურად აქტიური პირებისთვის, რომ შეიძლება ისინი მათ მიმართ გამოყენებული იქნას თქვა სხვადასხვა სახის სამართალდამცავი სტრუქტურების და სასამართლოს ქმედებები და იმ ფონზე, როცა უზენაეს სასამართლოს შემადგენლობასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები, უნებრივია ეს აჩენს იმ განცდას, რომ სასამართლოზე არის პოლიტიკური გავლენა და ეს პოლიტიკური გავლენა გამოყენებული არის პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. გავლენიანი არის სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეფასებით უზენაესი სასამართლოს ვერ მიღებული განაჩენი გიგი უგულავას საქმეზე ადასტურებს, რომ არც პროკურატურა და არც სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. სწორედ აქედან გამომდინარე ფიქრობენ, რომ ესეთი ფონი აზარალებს ქვეყნის დემოკრატიას. ისინი დიახ მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს ოპონენტებისა და განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანების დევნა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მათი თქმით და სამწუხაროდ
წყაროა ის გარემოება, რომ ხელისუფლება არ ითვალისწინებს საერთაშორისო პარტნიორების მითითებებსა და განცხადებებს.